Ucholi specialul video mimartos a țavțelebs de ambops romihil Saakashvili orietes șved, orietes rvat, lepsi sakutar oponentepsa da opozițiul adgans obil adamianepsk anonis gverdis avrit americis specsam sahulis tanam șromlebis dahmare bitusmenda. Carțelebun informație schi heli supleba morixi sulele suțodeps. Parlamentis opil tamjdomares nino burgianadze zmzgavsi ramarukvers. Conservatore beki gegmaven presa și carțelebun informație zgamudzieba samartal damțoleps tchovon. Iko tuara vinmestui siahle mosmenebze gamukvaknebuli pirveli aghiareba nahet anaproladzi siužeci. Საქართველოს პრეზიდენტსა და ამერიკის ხელისუფლების უკანონოქმედებებში ამერიკის ყოფილი მაღალჩინოსანი პატრიკ დაუნი ადანაშაულებს. Სწორედ ამ სტატუსით არის ის მოხსენიებული ინტერნეტ გვერდებზე, სადაც მისი ვიდეო მიმართვა ქვეყნდება. პატრიკ დაუნი პოლიტიკურ თავშესაფარს ამჟამად ირლანდიაში ითხოვს. Სწორედ დაზვერვის სამსახურის დაფინანსებით საქართველოს მთავრობამ სახელმწიფო და კერძო სტრუქტურებში დაამონტაჟა მოსასმენი აპარატურები. მიხეილ სააკაშვილის ინტერესებში განსაკუთრებით მისი ოპონენტებისა და საქართველოს ბიზნესმენთა ფედერაციის მოსმენა იყო. Კარგით რა, ძალიან გთხოვთ, ახლა მე იმედი მაქვს, რომ თქვენს ტელევიზიაში მუშაობენ პროფესიონალი ადამიანები, რომლებსაც გაცილებით უკეთესი საქმეების კეთება შეუძლიათ, ვიდრე გარკვეულ ჯორებზე რეაგირება. Რაღაცა ნაპატიეთ, მაგრამ რაღაც აბსურდული ბრალდებებზე ცოტა კომენტარებს მთხოვთ და თუ ეს ეხება რაღაც პოლიტიკურ ორგანიზაციებს, მე ნამდვილად გამორიცხვად მიმაჩნია და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის მარტო საქართველოს ფენომენი, რომ სადღაც უსმენე საჭიროების შემთხვევაში ტელეფონს თქვა სასამართლოს გადაწყვეტილებით ან ოპერატიული ინფორმაციისთვის. ეს საკმაოდ ჩვეულებრივი პრაქტიკაა მთელ მსოფლიოში. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს საყოველთაო, არ უნდა იყოს ყველასთვის, უნდა იყოს კონკრეტულ შემთხვევაში, როგორც კანონი ამას ითვალისწინებს და დარწმუნებული ვარ ჩვენი სამსახურები სწორედ ამგვარად მოქმედება. საპარლამენტო უმრავლესობაში გავრცელებული ინფორმაციას არენდობიან და ამბობენ, რომ ხელისუფლება სატელეფონო მოსმენას მხოლოდ სასამართლოს ნებართვით ახორციელებს და ისიც იმ შემთხვევაში, თუ არსებობს ეჭვი, რომ საფრთხე ემუქრება ქვეყნის ინტერესებსა და უსაფრთხოებას. ყოფილი თანაგუნდელებისგან განსხვავებით პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე ნინო ბურჯანაძე დარწმუნებულია, რომ ხელისუფლება ყველა მნიშვნელოვან პერსონას უსმენს. Ის რომ არა მარტო ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლებს უსმენდნენ, არამედ პირადად ჩემი ტელეფონიც ისმინებოდა, ამასთან დაკავშირებით მე ესე ვთქვა საკმაოდ წვავე რეაქცია არაერთხელ გამომიხატავს პრეზიდენტის და არა მარტო პრეზიდენტის თანდასწრებით და მიმართ. ინგლისის ელჩსა ვიყავი ერთხელ სადილაც და დასაწყისში ამ ამბების და აღშფოთებულ მოუთხარი ის მეთქი ეჭვმაქრო ჩემ ტელეფონს უსმენენ მეთქი და მოკვდა სიცილით ჩემ ტელეფონსაც უსმენენ რა მოხდაო მან იმ მომენტში იხუმრა რა თქმა უნდა მაგრამ ეს ხუმრობა იცით როგორი იყო რა ხო ვიცით და რამე ახალი მითხარი გაუქმა ოპოზიციისა და ხელისუფლების მიმართ კრიტიკულად განწყობილი ადამიანების გარდა სტატიაში საუბარია ქართულ ბიზნესმენებზეც რომელთაც პატრიკ დაუნის განცხადებით ხელისუფლება არანაკლები ინტერესით აკონტროლებდა. Დაუნი აღიარებს, რომ მიხეილ სააკაშვილმა 2007 წელს მოსასმენი აპარატურა ოპონენტების მოსასმენად შემოიტანა, რათა სცოდნოდა მათი ყველა ქმედება. აპარატებით ამერიკის შეერთებული შტატებისა და საქართველოს სადაზვერო სამსახურები მათ ყოველ ნაბიჯს აკონტროლებდნენ. სააკაშვილი განსაკუთრებით დიდი ინტერესით ბიზნესმენთა ფედერაციის ხელმძღვანელსა და იქ აურ თანამშრომლებს უსმენდა. წერს გამოცემა One World Scam News-ი. გაგახსენებთ ამერიკის პრეზიდენტის იმპიჩმენტს, როცა მოსმენისათვის მას დაატოვებინეს პრეზიდენტის პოსტი. ბიზნესმენებს რატომ დაუსვენეთ? რომელ ბიზნესმენებს გააჩნიათ? თავის ბიზნესმენებს, ანუ ნომენკლატურულ ბიზნესმენებს. ალბათ არ სუსმენენ ან თუ რამეს იეჭვენებენ. და დამოუკიდებელ ბიზნესმენებს ყველას უსმენენ, ალბათ დასკვნებული ვარ მეტნაკლებად. ვფიქრობ, რომ როგორც საქართველოს კანონმდებლობა ითვალისწინებს პრესაში გამოქვეყნებულ მასალებზე, უნდა აღიზრდეს სიცხის სამართლის საქმე, როცა შეიცავს დანაშაულის ნიშნებს და ჩვენ აუცილებლად მიმართავთ შეკითხვით საქართველოს პროკურატურას ამ მოთხოვნით, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ჩატარდეს გამოძიება. გავრცელებული ინფორმაცია ოპოზიციისთვის სიახლე არ ყოფილა. ამბობენ, რომ ეს იყო პირველი საჯარო აღიარება იმისა, რაც თვითონაც კარგად იცის. ოპოზიციური პარტიების ლიდერები რამდენიმე წლის წინ მომხდარ შემთხვევასაც იხსენებენ. კონსერვატიულმა პარტიამ, საქართველოს გზამ და ახალი მემარჯვენეების რაიონულ მართვამ საკუთარ ოფისში დამონტაჟებული მოსასმენი აპარატურა აღმოაჩინა. Tum se sakme kamudzie bulit ghemde ara.
Economicii se dăm gradi განვითარების ministrii sucua copilii moadgilis braldebibs martuali gundis armatnele biehmaurebien urzma karkusovi matkoekaneshi totalitarismis dăm cu dreba seda adamienii suplebibis darhuevași adanesha uleps. Sa parlamentul umralui subașchi karkusovis politicuri mogoțe obisgahsene bauchirdamis braldebibs usapuzulo suțodeben. Umralui subisgan martebit koekaneshi azris tavi suplat gamohato nebismier adamies, bachoris urzma karkusov sa ceutria. Detalii bichore nahvicia. Harvits, darsk, kamigia. Ragaț, haide pe care a câte da, arzgă de saertot. Am putut să zicăm, dar băși, am dat doar gături de tu, agrame politicul. Să parlamentul umbrăvle să obiți avrii, așa economicis ministrii scopul muadgile să sau brăbs. Kikit aretels, ara perismenia, imbrau de bebișe să hăb, promăsăț uruzmăg, Karkusov, heli supleba special urgan, haide băși ugeneps. Am obstrom Karkusov, arit snops, da mi-ți brau de bebsat usapudzlo suțodeps. Vera Kobalia, scopili muadgile special urțeril și romelic, man maestros miețoda, heli supleba totalitarism și adena șaulaps. Națvati uruzmăg Karkusov, sarilidan. Ჩვენ ტოტალიტარულ და კორუმპირებულ ქვეყანაზე უარეს დღეში ვართ. ქვეყანაში არ დარჩა არც ერთი მეწარმე, რომელიც არ დააჯარიმეს და ზეწოლა არ განახორციელეს, მათ შორის მსხვილი ბიზნესიც. ხდება ხოლმე, რომ ადამიანები პირადი წყენით, მიუხედავად იმისა, თქვათ, რას იმსახურებენ, რას არა, შემდგომ აკეთებენ ხოლმე განცხადებებს, რომლებიც არანაირად არ შეესაბამება რეალობას. მე ამგაც არც მისი მოღვაწეობის მიხედვით ვიცნობ. Არანაირი შეხება, თითქმის ყველა ministris მოადგილე გამოირჩეოდა გარკვეული აქტიურობით. Რაღაცა კომუნიკაცია პარლამენტთან ჰქონდა და ასე შემდეგ და არასოდეს არ მახსენდება მსგავსი გვარედა სახელი, რომ რაიმე კონტექსტში დაკავშირებული ყოფილიყო სახელმწიფო მართველობასთან და რაღაც აქტიურობა გამოიჩინა თავის დროზე. Საპარლამენტო უმრავლესობის ნაწილი ურუზმაკ ქარკუსოვის მოღვაწეობას საერთოდ ვერ იხსენებს. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ეკონომიკის ministris ყოფილი მოადგილე ასეთ განცხადებებს იმიტომ აკეთებს, რომ ხელისუფლებაზე განაწყენებულია. Მართველი გუნდისთვის გაურკვეველია, რატომ უნდა სჭირდებოდეს ხელისუფლებას ურუზმაკ ქარკუსოვზე ზეწოლა. ვერა ქობალიას ყოფილი მოადგილე თავის განცხადებაში ამბობს, რომ მას საქართველოს მთავრობის წევრები აშანტაჟებდნენ. დემოკრატიულ სახელმწიფოში ყველა ადამიანს და მათ შორის ministris მოადგილესაც აქვს უფლება გამოთქვას თავისი აზრი. Mas arunda eșinodes rom igi gatavisuplebuli ikneba samsakhuridan an daiqeren an sva metodit muoxtenen masze zezolas magram samsukharot aghmochda rom chvets koqanashi qvelaperi isi ar aris rogorc sajeroa uprometits mashantajebden siskhlis samartlis sakmis aghzrit da dapatimrebit tsereris bolos ekonomikis ministris qopili muadgile varaudobs rom khelisuplebastan misi utankhmoebis mizezi opozitsiur partiastan tanamshromloba gakhda partia chvenebis tamshdomaris muadgili ambobs rom uruzmak karkusovi partiis tsevri arasodes qopila და ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსანი თავის მეუღლესთან ერთად მხოლოდ პარტიის საზოგადოებრივი სახე იყო. 2008 წელს ბატონ ურუსმაგმა გააკეთა თავისი პროგრამის პრეზენტაცია. ეს იყო ანტიკრიზისული პროგრამა 2009-2010 წლებისათვის. ეს იყო 2008 წელს რუსულ ოკუპაციამდე ივნისის თვეში. თამაზ ვაშაკიძე მარიცის ვის და რატომ უნდა და ურუსმაგ ქარკუსოვის დაპატიმრება. Tumsa ფიქრობს, რომ ამის მიზეზი მხოლოდ პარტია ჩვენებთან თანამშრომლობა არ იქნებოდა. Ეს მე არ ვიცი, ნამდვილად ეს ბატონ ურუსმაგს უნდა გითხოთ. პარტიულ მოღვაწეობის თემაში. პარტიულ მოღვაწეობის გულისთვის არავინ არ დააპატიმრებს, ესე რაღაც სხვა რამეში იყო საქმე. Მე არ ვიცი. წერილში, რომელიც ურუსმაგ ქარკუსოვმა მაესტროს მიეწოდა, ეკონომიკის სამინისტროს ყოფილი მაღალჩინოსანი ხელისუფლების მხრიდან ზეწოლის ფაქტებზე საუბრობს. Თუმცა კონკრეტულად სახელებსა და გვარებს არ ასახელებს. Ოჯახის წევრების ინფორმაციით ქარკუსოვი ამჟამად სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში იმყოფება. Საქართველოში კი დაახლოებით ერთ კვირაში დაბრუნდება. Სწორედ ამის შემდეგ გაეცემა პასუხი კითხვას, ვინ და რატომ აშანტაჟებდა ეკონომიკის სამინისტროს მაღალჩინოსანს. Შედგება თუ არა თანამშრომლობა სახალხო კრებასა და ქართულ პარტიას შორის. Სახალხო კრების ინიციატივა ჯგუფის წევრები ამბობენ, რომ დაწყებულ საქმეს ბოლომდე მიიყვანენ და ხელისუფლების შეცვლის ყველანაირ ფორმას გამოიყენებენ. ხელისუფლების შეცვლის გზებზე საუბრობენ ქართული პარტიის ლიდერებიც. პარალელურად სახალხო კრებას და ქართული პარტიაც ნოემბრის ბოლოსთვის დაგეგმილი ღონისძიებებისთვის ემზადებიან. მზადება ნოემბრისთვის კი ნახეთ ანა გოჩაშვილის სიუჟეტში. ყველა უნდა გაერთიანდეს ერთიან რაღაც მოძრაობა. Ჩვენ ყველა უნდა გავერთიანდეთ. თუ გვინდა რომ შედეგს მივაღწიოთ. საერთო სახალხო კრების საინიციატივო ჯგუფის წევრი ირაკლი ბათიაშვილი თანამშრომლობისგან ოპოზიციის ყველა წარმომადგენელს მოუწოდებს. Ამბობს, რომ ბრძოლა, რომელიც ახლა იწყება, გადამწყვეტი იქნება და აუცილებელია ოპოზიციამ საზოგადოების დაკვეთაზე პოლიტიკური პასუხისმგებლობა საკუთარ თავზე აიღოს. ირაკლი ბათიაშვილი იმედს გამოთქვამს, რომ ოპოზიციის ყველა წარმომადგენელი, რომელიც სახალხო კრების იდეას თავის დროზე მხარს უჭერდა, ახლაც მათ გვერდით დადგება. ეხლა უკვე უკან დახევა დაუშვებელია. დაიწყება სერიოზული პროცესი, რომელიც აუცილებლად დასრულდება
Saakashvilis წასვლით მისი თანამდებობიდან და არსებული ხელისუფლების დასასრულით. Ეს მოხდება ყველაფერი პოლიტიკურად, პოლიტიკური მეთოდებით, რა თქმა უნდა, მარა დიდი საერთო სახალხო აქტივობის და ზეწოლის გზით. Სახალხო კრების მიზნები მოგვიანებით დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ლიდერმა განმარტა. ნინო ბურჯანაძემ განაცხადა, რომ ხელისუფლების შეცვლის ფორმა საზოგადოება განსაზღვრავს და ადეკვატურ ნაბიჯსაც გადადგამს. Ar არის რადიკალური ხედვა, ყოველ შემთხვევაში ის რა ჩვენს პარტიას აქვს, ეს არის ადეკვატური ხედვა ქვეყანაში არსებული რეალობიდან გამომდინარე და იქედან გამომდინარე, რომ ყავს სრულიად არაადეკვატური ხელისუფლება, რომელთანაც ორდინალური მეთოდებით ბრძოლა ძალიან რთულია. Საერთო სახალხო კრების ინიციატივას მიესალმებიან ქართული პარტიის წევრები, თუმცა შედგება თუ არა, სახალხო კრებასა და ქართულ პარტიას შორის თანამშრომლობა ჯერ გადაწყვეტილი არ აქვთ. Ამბობენ, რომ ხელისუფლების შესაცვლელად ისინიც ყველა კანონიერ გზას გამოიყენებენ. ახალშექმნილ გაერთიანებაში ახლა 24 ნოემბერს დაგეგმილი პარტიის ყრილობისთვის ემზადებიან. Არანაირ თარიღების დაკიდებას შეჯერობით და შემდეგ ამ თარიღების ბრძოლად ქცევას ჩვენ არ ვაპირებთ. Და თუ ახლა მე არ ვიცი რა საპირებს სახალხო კრება, მაგრამ თუ ისინი ამბობენ 25-ში იწყებენ და მზადარიან დაამთავრონ ხელისუფლება, ბუნებრივად ჩვენ მივასალმებით მათ ამ ნაბიჯს, ოღონდ რა იგულისხმება ამაში, მე ჯერჯერობით არ ვიცი. ქართული პარტია მოქმედების გეგმებს საზოგადოებას 24 ნოემბერს ფილარმონიაში პარტიის ყრილობაზე გააცნობს. სავარაუდოდ ისევ ფილარმონიაში მეორე დღეს 25 ნოემბერს გახდება ცნობილი საერთო სახალხო კრების უახლოესი გეგმები. მანამდე კი სახალხო კრების საინიციატივო ჯგუფის წევრები რეგიონებში მოსახლეობასთან შეხვედრას მართავენ. საზოგადოებასთან ღია თანამშრომლობა გამოაცხადეს დღეს ქართული პარტიის ლიდერებმაც. ახალი ოფისის პრეზენტაციაზე ცნობილი გახდა, რომ პარტიაში იმუშავებს საზოგადოებრივი მისაღები, სადაც მოქალაქეებს 24 საათის განმავლობაში მოემსახურებიან.